აჰა, ანუ ესენი შენი მეგობრები არიან, არა ყუთიმენ. კი, ესენი ჩემი მეგობრები არიან, გაიცანი, ყვავილიმენი და კუბიკიმენი. სასიამოვნოა შენი გაცნობა. ჩემთვისაც სასიამოვნოა, ყვავილიმენ და კუბიკიმენ. ისე სიმართლე რომ გითხრა, ჩვენ სამნი ვართ. აი სამნი, იმას გულისხმობთ, რომ ჩვენ გვყავს სამი ყუთიმენი, სამი ყვავილიმენი და სამი კუბიკიმენი. აქედან ერთ-ერთი ჩვენ ვართ. და ჩვენ ჩვეულებრივები ვართ. ძალიან კარგია. ისე როგორც ყუთიმენმა მითხრა, თქვენ აპირებთ ტიტანების შექმნას, არა? დიახ, მართალია. ჩვენ ტიტანების შექმნას ვაპირებთ. რადგან აქ არის, რადგან სკიბიდი ქოთნები მრავალი არის. მე ვგულისხმობ, რომ სკიბიდი ქოთნები უკვე გამრავლდნენ და ჩვენ გვჭირდება ტიტანები, რომ ადვილად დაამარცხონ სკიბიდი ქოთნები. აქედან კიდე ერთი ძლიერია და მისი სახელი არის დიმენი. რა თქვი? დიმენი? დიმენი ვინ არის? სკიბიდი ქოთნების უფროსი. ის ომებში მონაწილეობს. აი, უკან გაიხედე, ჩვენსკენ მოდის. მოიცა, ჩემს უკან დიმენია? და ჩვენსკენ მოემართება? კი, შენს უკან დიმენია და შენსკენ მოემართება. ჩვენსკენ, უფრო სწორად. გაიხედე, აბა. კარგი, გავიხედები. ბრ, სკიბიდი ქოთანი, yes, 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 სკიბიდი ქოთანი, yes, yes, სკიბიდი ქოთანი, yes, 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 სკიბიდი ქოთანი, yes, yes. ხო, აი ასე გამოიყურება ჯიმენი. უფრო სწორად მინდოდა მეთქვა დიმენი. უბრალოდ განსხვავება ისაა ყველა სკიბიდი ქოთნისგან, რომ უკეთია მზის სათვალეები. კარგი, ხო ხედავ? ეს ძალიან დიდი სკიბიდი ქოთანია. ახლა კი გავიქცეთ. ბაზაში დავიმალოთ. ჩვენს ბაზაში. და მოდი ბარემ ტიტანების გაკეთება დავიწყოთ.